Hush, little baby, don't say a word. Papa's gonna buy you a mockingbird. Shh. I'm out of my mind, out of my fucking mind. I'm out of my mind, out of my, yeah. It's B.O. I'm out of my B, out of my mind. I'm out of my fucking mind, out of my fucking mind, mind. I'm out of my fucking mind. G got it all my own. I was doing fine once upon a time till my brain left and it didn't say bye. Don't look at me wrong, I'm out of my mind. Like Nostradamus and Da Vinci combined. So paranoid of espionage. I'm watching my doors and checking my lines. My brain's on vacation and telling me, yeah. And I'm bipolar to the severity. And I need medication apparently, and some electric convulsive therapy. Ladies and gentlemen, please tone it down a bit. There's an announcement I'd like to acknowledge. Wait. Out of my fucking mind. I'm out of my mind. Out of my, I'm out of my, out of my, I'm out of my fucking mind. Out of my fucking mind, mind. Papa's gonna buy you a mockingbird. Bravo! Bravo! ძალიან მაგარი. 1000 წამყვანი ფიგურა იყავი, ჩემო სიცოცხლე, მოდი ჩემთან. მოდი ჩემთან. მოდი პირდაპირ ჟიურის ვკითხოთ აზრი, ნანუკა ხო? ძალიან სანახაობრივი იყო, აი ძალიან. შემეძლია ვთქვა, რომ ასეთი სანახაობრივი ნომერი ეხა არ ყოფილა არც ერთი. პროგრესია არ ქონია არც ერთ მონაწილეს. საოცარი პროგრესია გაქვთ. პირველი გამოსვლა. ეს იყო კარგად მომზადებული ნომერი. ბავშვებმაც კი როგორ დახვეწილა და უსწავლია. ჩეკვა და მე მაინც ვფიქრობ, რომ თქვენი მთავარი ფიშკა დღესაც იყო ბავშვი. რა თქმა უნდა, ბრავო, ბრავო, ბრავო. ჭოლა გისმენთ, დიდი მადლობა ნანუკა, ჭოლა გისმენთ. მეც იგივე მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგად იყო აგებული, აი ალბათ ყველაზე კარგად დრამატურგიულად არის მოფიქრებული, ძალიან გონება მახვილა ბავშვმა რომ დაიკივლა, გამახსენდა ჩემი ბავშვობა, ჩემი ბავშვი და ასე ჩემი ყველაფერი უბედურება ერთად ყავდა. ასე რომ გადასარევი იყო, ძალიან კარგები ხართ. გიხდება პირად. დიდი მადლობა, ია გისმენთ. ძალიან საყვარელი და მხიარული ოჯახი ხართ. მე ვიცი რომ დაში დაღლილი იქნება, იმიტომ რომ რეპეტიციები იყო, მაგრამ როგორი გამბედავი ბავშვი არის, როგორი ისე გამძლე ბავშვია, ამტანი ბავშვია, ძალიან ნიჭიერია. ცოტა მინდოდა მეტი ყოფილიყო დაჩი, სიმართლე გითხრათ, მაგრამ უბრწყინვალესი ნომერი იყო და ძალიან მინდა რომ ფინალში გადახვიდეთ. დიდი მადლობა ნიკა გისმენთ. დაჩი მართლა ძალიან მაგარი ბავშვია, ძალიან ნიჭიერი, ამ ყველაფერს შეეტყობა, ეგერ ეძინება და მაინც გმირულად იტანს ამას ყველაფერს და მგონია რომ არც ერთ შოუს ეს ნომერი და თქვენი ნომრები საერთოდ არ გააფუჭებს და ძალიან ხშირად მინდა რომ ჩანდეთ სხვადასხვა შოუებში, სხვადასხვა კონცერტებში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო, სახალისო, კარგად საყურებელია ეს და ნუ განსაკუთრებით დაჩი მართლა ნამდვილი ფიშკაა ყველა ვითარებაში. დიდი მადლობა ჟიურის, დიდი მადლობა მე. დაბრეკეთ დაჩის, ძალიან ვთხოვთ ყველას. მადლობა და მე მაყურებელს მოვუწოდებ თუ გსურთ რომ ეს უნიკალური ოჯახი მოხვდეს ფინალში, ეხლავე უნდა დაურეკოთ ნომერზე 0 903 300 308. და მგუღარი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ეს არაჩვეულებრივი ფერადი ოჯახი. დიდი მადლობა..